Kairos General Rim Divani Korais Nahever Kunzul Zadzabulobis Gan Muhtuas Moit Hospenia Sadassel Shores Bravat Lianidapiris Perebis Ponze, Regionisakam Zipobiam Juradertmanet Sadavo Kunzulabis Gamo Piris Perdebia, Samhret Korea, Japonia, the Chineti, Pretensip Sadavo Territory Epsiats Hadepen. Seulში საერთაშორისო საზღვაო კონფერენციის მონაწილე გაიროს გენერალურმა მდივანმა ბან კი მუნმა სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეის მთავრობებს დიალოგისკენ მოუწოდა. Გაიროს გენერალური მდივანი დაძაბულობის ესკალაციის შეჩერებას ითხოვს. Ეს მნიშვნელოვანი საკითხია, სახელმწიფოების შეშფოთებულები არიან. Ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეამ არსებული პრობლემა დიალოგის გზით და ორმხრივი თანამშრომლობით უნდა მოაგვარონ. Ჩრდილო კორეასთან ტრადიციული დაპირისპირების ფონზე სამხრეთ კორეას ურთიერთობა იაპონიასთან ეცაბება. Გასულ კვირას სადაო კუნძულებზე სამხრეთ კორეის პრეზიდენტის ვიზიტი ტოკიო მკვეთრად გააპროტესტა. Საქმე სეონიდან იაპონიის ელჩის გამოწვევამდე მივიდა. Დღეს სადაო კუნძულ დოქტორს მიმართულებით 40 კორეელი გაემგზავრა, მათ შორის სამხრეთ კორეის პოპულარული მომღერალი. ჯგუფის წევრები კუნძულამდე 220 კილომეტრის გასურვას სამ დღეში შეაპირებენ. Dokdo udaut ჩვენი ტერიტორია აყვირილი არ გჭირდება ჩვენ კუნძულზე სურვილი ჩავართ და ვისი ამოვნებთ კუნძული არ უნდა მივატოვოთ ის ჩვენთვის უფრო ნაცნობი გახდება მოხალისე და სხვა ჯგუფი ამჯერად უკვე ჩინეთიდან გეგმავს კატარღით კიდევ ერთ სადაო არქიპელაგზე ჩასვლას სენკუკას კუნძულებზე პრეტენზიას ტოკიო და პეკინი აცხადებენ არქიპელაგი ტაივანიდან 186 კილომეტრში მდებარეობს მოხალისე და კატარღა ჰონგ-კონგიდან უკვე დაიძრა არქიპელაგის მიმართულებით America's president Bit Romnis Gadas Watelebas Dada Bitada Pasabs Barack Obama Miesalneba Republic Lebism Hridan Sa Presidento Archonepshi Vice President Paul Ryan is a candidaturis Dasa Helebas Ideologuri leader normal Uri Adamiani Asia Pasabs Obama Ryan Stumsa Equeda Sensor Mati Hedobert Mantiskan Quetra Daris Gaswabuli Shagasere from Ormuts Tauritsmis Paul Ryan Visconsinis Congress is Sabujeta Committee Tisaria President of his candidate Mamit Romnim Isakutari Gamarjo Bishop Hoshi Kvernis Mumaval Vice President And I want to congratulate. Ulusa Paul Ryan, Swiss President of his candidate at Dasa Helebasta Miusalme, Michabasina Sarchano Maratonshi. Congressman Ryan in Normal Uriada Mianiata Romis Martulovis Cursis Ganta Rebelli. Romus at Srulevitaruita. Ახალი სკანდალი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის გერმანიის ქალაქ რამშტაინში რუსეთის სასარგებლო შპიონაჟში ეჭვმიტანილი პირი დააკავეს. Ამფრედ კეი ამერიკულ სამხედრო საჰაერო ბაზაზე დააპატიმრეს. ბრიტანულ გაზეთ Times-ის ინფორმაციით რუსეთის უსაფრთხოების სამსახურმა ამფრედ საიდუმლო ინფორმაციის მისაღებად 10 მილიონი დოლარი შესთავაზა. გერმანიის პროკურატურის ინფორმაციით ეჭვმიტანილი სახელმწიფო საიდუმლოს გამჟღავნებას აპირებდა. ამფრედი სამხედრო ბაზის სამოქალაქო პერსონალში ოფიციალურად ირიცხებოდა. On March the 4th, transport aircraft C-130s from 30. Turkish deputy გაიტაცეს ქურთების მუშათა პარტიის აქტივისტებმა ოპოზიციური პარტია სახალხო რესპუბლიკელების დეპუტატი ჰუსეინ აიგუნი და მისი მრჩეველი საკურორტო ქალაქ ოვაჩეკში წაიყვანეს. Მოგვიანებით მხოლოდ დეპუტატის მრჩეველი გამოუშვეს. Პოლიტიკოსის გატაცება თურქეთის არმიასა და ქურთ სეპარატისტებს შორის ბოლო პერიოდში მომხდარ შეტაკებებს დაემთხვა. Საათლერინდე Tunceli'de Tunceli milletvekilimiz Deputati Kalak Tunceli'ye amomrçevlebs şokta. Şemdeki ki Kalak Ovaçik'şi çavida. Saydanas teröristebma gaitatses. Huseyinma cinağdegobis gaçevas tsada. Deputatis gataçeba pirveli şemtkhova Turketis istoriashi. Es fakti Turketshi terorizmis mashtabebs epetqvelebs. Egyptis president ძველი კადრების წმენდას განაგზობს ამჯერად მუჰამედ მორსიმ გენერლები დაითხოვა. Ორი გენერლის თანამდებობიდან გათავისუფლებას პრეზიდენტი ქვეყნის კეთილდღეობისთვის გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. წინა კვირას ეგვიპტის პრეზიდენტმა თავდაცვის მინისტრი ფედ მარშალ ჰუსეინ ტანტავი და გენშტაბის ხელმძღვანელი სამი ანანიც გაათავისუფლა. ფაქტობრივად სწორედ ეს სამხედროები მართავდნენ ქვეყანას ჰოსნი მუბარაქის რეჟიმის დამხობის შემდეგ. დღესვე პრეზიდენტმა გააუქმა კონსტიტუციაში შეტანილი ახალი შესწორებაც, რომელიც მის უფლებამოსილებებს უღოდავდა. الذين يحبون ان يعيشوا في امان გადაწყვეტილება კონკრეტული პირების გამო არ არის მიღებული არც ვინმეს თავისუფლების შეზღუდვას ისახავს მისდად ცვლილებამ სიკეთე ხალხს და ქვეყანას უნდა მოუტანოს ეგვიპტის არმია ამიერიდან მის უზენაეს მისიაზე ქვეყნის თავდაცვაზე იქნება ფოკუსირება Yulia Tymoshenko საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა აუკრძალეს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა რეგისტრაციის მოთხოვნით საარჩევნო კომისიას მიმართა, თუმცა უკრაინის მოქმედი კანონმდებლობით ნასამართლები პირი არჩევნებში ვერ მონაწილეობს. საპარლამენტო არჩევნები უკრაინის რადაში 28 ოქტომბერს გაიმართება. სოციოლოგიური კვლევებით მართულ პარტიასა და ოპოზიციურ გაერთიანებას დაახლოებით თანაბარი შანსი აქვთ. შეგახსენებთ, რომ Tymoshenko 7 წლით თავისუფლების აღკვეთა გასულ წელს სამსახურებრივი უფლებამოსილების გადაჭარბების გამო მიუსაჯეს.
ისეთი წარმოდგენა დამრჩა თითქოს მოსამართლე განაჩენის კითხვისას, თავად ვერ გაერკვა თუ რას კითხულობდა. ერთადერთი რამ, რაც მკაფიოდ გამოთქვა, იყო ის, რომ ჩვენი მოთხოვნა რეგისტრაციაზე არ დაკმაყოფილდა. ძალიან მწუხარ, რომ მიწევს გამეორება, ქვეყანაში მართლმსაჯულება არ არსებობს. სწორედ ამიტომ ვიბრძვით უმრავლესობაში მოსახვედრად, რადგან დავიცვათ ჩვენი მოქალაქეების უფლებები და ინტერესები. ჩვენ დავნერგავთ დემოკრატიას, სწორედ ეს არის ჩვენი მოძრაობის მიზანი. კუბაში დღეს ყოფილი პრეზიდენტის ფიდელ კასტროს 86 წლის იუბილეს აღნიშნავენ. მოსახლეობა ლიდერს ჰავანის ქუჩებში ცეკვითა და სიმღერით ულოცავს დაბადების დღეს. ფიდელ კასტრო 1926 წელს დაიბადა და კუბელებში ის დღემდე პოპულარობით სარგებლობს. კასტრომ 1959 წელს ბატისტას რეჟიმი დაამხოდა, რევოლუციური მთავრობა შექმნა. 1959-66 წლებში კასტრო კუბის პრემიერ-მინისტრი იყო. 1976 წლიდან კი 2008 წლამდე ქვეყანას მართავდა. კასტრო 1961-2011 წლებში კუბის კომუნისტური პარტიის გენერალური მდივნის თანამდებობასაც იკავებდა. 2008 წელს კი მან შერყეული ჯანმრთელობის გამო აქტიური პოლიტიკიდან წასვლის გადაწყვეტილება მიიღო. ძალაუფლება კასტრომ საკუთარ ძმას გადააბარა. ფიდელ კასტროს გამოცდილებას ვენდობით, იგი 26 წლის ჩაუდგა რევოლუციას სათავეში. კასტრომ პარტიზანული ბრძოლით ამერიკელებს განდევნა ქვეყნიდან. ის ყოველთვის კუბელი ხალხის გვერდით იდგა. ამიტომ ჩვენ განსაკუთრებით ახალგაზრდები ნებისმიერ დროს მზადვართ მის მოწოდებას მხარი დაუჭიროთ. 15 სახელმწიფო სამხედრო წვრთნები მონღოლეთში. ადგილზე მიმდინარე სამხედრო წვრთნების მიზანი სამშვიდობო ოპერაციების წარმოება, პატრულირება და საგანგებო სიტუაციის კონტროლია. ორკვირიან სამხედრო ვარჯიში მსოფლიოს 15 ქვეყანა და 1000-ზე მეტი სამხედრო იღებს მონაწილეობას. ტრადიციული პროექტი, რომელიც 2003 წლიდან ტარდება, ამჯერად მონღოლეთის საწვრთნელ ბაზაზე მიმდინარეობს. წვრთნებს ასევე აკვირდებიან ექსპერტები, რომლებიც ადგილზე რუსეთიდან, ჩინეთიდან და ყაზახეთიდან ჩავიდნენ. მიმდინარე პროექტი სამხედრო ტაქტიკური ხასიათისაა, თუმცა მასშტაბურობით ვერ დაიკვეხნის, მაგრამ პოლიტიკური დატვირთვა უფრო აქვს, ვიდრე უშუალოდ სამხედრო. ნიგერიაში რადიკალური ისლამური დაჯგუფების ბოკო ჰარამის 20-ვე წევრი გაანადგურეს. რამდენიმე დღის წინ დაჯგუფების წევრებმა ნიგერიაში ქრისტიანული ტაძარი ააფეთქეს, რასაც მსხმერპლი მოხვა. ჯერ კიდევ შარშან ბოკო ჰარამის დაჯგუფებამ ნიგერიის დედაქალაქში გაეროს ოფისის შენობაზეც მიიტანა იერიში. მაშინ 23 ადამიანი დაიღუპა. სამხედრო დაჯგუფებამ მთავრობის გადაყენებისა და ნიგერიაში ისლამური შარიათის კანონების დამკვიდრებისთვის იბრძოდა. მათ ხშირად ნიგერიულ თალიბანადაც მოიხსენიებდნენ. დაჯგუფებას ასევე ჰქონდა ახლო კონტაქტები ალ-ყაიდასთან. რუსეთში საჰაერო ძალების 100 წლის იუბილეს აღნიშნავენ. უახლეს რეაქტიულ თვითმფრინავებთან ერთად შოუში ძველი მოდელებიც მონაწილეობდნენ. ჩვენებას ძირითადად ყოფილი მფრინავები და მათი ოჯახის წევრები დაესწრნენ, რომლებმაც თანამედროვე ავიაციაში არსებული მდგომარეობა უარყოფითად შეაფასეს. სირცხვილია, რომ ის ტრადიციები, რასაც ვემსახურებოდეთ, წარსულში დარჩა. იმედი მაქვს, მდგომარეობა მალე უკეთესობისკენ შეიცვლება, მაგრამ ჯერჯერობით მთავრობის მხრიდან მხოლოდ ლაპარაკსა და დაპირებებს ვისმენ. იაპონური ეკონომიკის ზრდის ტემპი შემცირებული. ექსპერტები ამბობენ, რომ მიზეზი სამომხმარებლო ხარჯების შემცირებაა, თუმცა ტოკიო განმარტავს, რომ ეკონომიკის ზრდის შენელება ევროზონის ფინანსურმა კრიზისმა უფრო განაპირობა. იაპონიის ცენტრალური ბანკი არსებულ ვითარებას საგანგაშოდ მაინც არაფასებს. ფინანსისტები ამბობენ, რომ შიდა დასაქმების ბაზარზე მზარდი ტენდენცია შეინიშნება. ეს კი მათი აზრით მომავალში ეკონომიკის სტაბილურ ზრდას შეუწყობს ხელს. ბოლო მონაცემებით, იაპონიის ეკონომიკის ზრდის ტემპი ორჯერ აჭარბებს ამერიკის, გერმანიისა და დიდი ბრიტანეთის ანალოგიურ მაჩვენებლებს. ევროზონის კრიზისი სერიოზული პრობლემაა და სიფრთხილე გმართებს. ევროპის რეცესია მძიმედ მოქმედებს ისედაც დასუსტებულ საერთაშორისო ეკონომიკაზე და ამ დინამიკის შეჩერება დღემდე ვერ ხერხდება.